მო გესალმებით მეგობრებო. ეთერშია პროექტი Veritas. მე მისი წამყვანი ირაკლი მეფარიშვილი დღეს გთავაზობთ ანდრო გებუაძეს. ანდრო, მიხარია რომ ჩემი სტუმარი ხარ. მადლობა. ანდრო მოგეხსენებათ გამოჩენილი ფსიქოლოგი გახლავთ და ფილოსოფოსიც. უვიდი და არც ერთი და არც მეორე ანდროს. მომოწეპეს ეგ იარლიყები. მოგძალებულობა შვენის ინტელექტუალს. ანდრო, ჩვენ შევარჩიეთ ესეთი თემა. Ну, რა თქმა უნდა, თემის ძალიან ბევრი დედუქციის საშუალებას მოგცემს. როგორც არის თვითშემეცნება და ამ თვითშემეცნების პროცესში რახან ადამიანი ადგება ისეთ ბევრ კრიტიკულ საკითხს, მათ შორის სტერეოტიპებთან დაპირისპირება, სადაც ძალიან მნიშვნელოვანი კონფლიქტებია შემდეგ პიროვნებისა საზოგადოებასთან და სადაც არის ეს ოქროს შუალედი თვითონ რომ აი ამ კონფლიქტში საზოგადოებრივ ინტეგრაციასთანაც არ მოვიდეს წინააღმდეგობაში ხო რაღაც თითქოს ადამიანი. მაგრამ სანამ ამ კონკრეტულ ძალიან ისეთ დეტალებს ჩაუღმავდებით, მოდი ჯერ ზოგადიდან დავიწყოთ. აი რა სხვაობაა შენი აზრით თვითშემეცნებასა და სოციალიზაციას შორის? აი მორცნება შორის არის სხვაობა? ო, კიდე ერთი საფეხურით უკან წავალ და იქიდან დავიწყოთ, მირჩევნია, იმიტომ რომ ეს ისეთი რაღაცას შევეხეთ, რომ ჩვენ ენაც უნდა მოვსინჯოთ ერთმანეთში, რას ვეძახით, იმიტომ რომ შეიძლება რაღაცა თქვა და არასწორად იქნას გაგებული. ჩვენთვის ძალიან ზემოდა რომ შევხედო, თვითშემეცნება არის ესეთი საინტერესო რამ. ეს არის თითქოს და ერთის მხრივ მეცნიერებასა და მეორის მხრივ რწმენას შორის. არც მეცნიერება არის ბოლომდე და არც რწმენა არის. რწმენიდან თუ რაღაცას ეს ხლობს იმას, რომ სულიერ საკითხებს ეხებოდა, ეს იგი როგორც ადამიანი თავისთავად ჩატრიალდება ეგრევე სულიერ კონტექსტში განიხილება და მეცნიერებისგან ეს ხლობს იმას, რომ ამ პროცესს აკეთებს როგორც მეცნიერი, ანუ ნაბიჯ-ნაბიჯ და ყოველ საფეხურზე რაღაცა უნდა დაადასტუროს, რომ წინ წავიდეს. ანუ ეს არ არის, რომ რახან წმინდა წერილში წერია, მაშინ მე მას ვენდობი და იყოს ნება შენი, სუფევა შენი და აქედან გამომდინარე მე მოგცევი ისე როგორც კონკრეტულ ავტორიტეტმა თქვა. ეს არ არის თვითშემეცნება. ანუ თვითშემეცნება დგება ძალიან ნეიტრალურ პოზიციაზე და ამბობს, აი უტრირებულად ვიტყვი, მე პარადოქსის წინაშე ვარ თუნდაც მაშინაც, როდესაც ოთახში ვარ მარტო. დავიხედავ ხელზე და ვიტყვი, ხუთი თითი რატომ აქვს? მე გადავწყვეტე რომ 5 თითი მქონდა ეს, მაგრამ ხომ აქვს ეს 5 თითი? ან აღვიქვა რომ აქვს ამ 5 თითად და აი უკვე ვადებ, ესე იგი ჯერ ვაფიქსირებ რამდენი პარადოქსის წინაშე ვარ, იმიტომ რომ ვარ რაღაცნაირი. და აი უკვე ეს წინადება რახან თქვი რომ მე უკვირდები ჩემს თავს რომ ვარ რაღაცნაირი, უკვე მე წამომწდა და ვთქვი რომ მე არა ვარ ჩემი შეეული. არამედ მე ვარ ამ შეეულის ვიღაცა დამკვირვებელი. ეს ახლა ერთი, ასე ვთქვათ, ამითი მოხაზე რახილია ეს თვითშემეცნება. ახლა თვითშემეცნება უკვე ნაბიჯებს რო გადადგავს, მე ხდება ეგეთი რაღაცა, რომ უი თურმე ჩემი ფიქრი არ ყოფილა, უი თურმე ჩემში შიგნით რაღაცა მიმხვედრი ყოფილა, რომელიც მიხვდა, უი თურმე მე სინანული გამაჩნია, რა დებილი ვიყავი ეგ რო გავაკეთე და ვინმე მაძალებს ამას გარედან რაღაცა სოციალური ფაქტორი, არა მე პირიქით ვცდილობ რომ მოვიხსნა ყველანაირი სოციალური ფაქტორი, მათ შორის ქართველობა, ენა, მამული, ძარცმნობა, ყველაფერი. მე მაინტერესებს რა ვარ ამ ყველაფრის გარეშე და იქ რაც დარჩება, აი ყველაზე საინტერესო წერტილი არის ის, რომ იქ არაფერი კი არ რჩება, იქ რაღაცა რჩება, რაღაცა რომლითაც მე მაგალითად ვამბობ, რომ სულ რომ დაიქცეს ქვეყანა, მე ეს მუსიკა, ეს სიმღერა რომ მესმის მაჟრიელებს და ვგიждები, რატო? იმიტომ რომ ვიღაცამ თქვა, იმიტომ რომ ჩემნაირია, იმიტომ რომ არა, აი გადამთიური რაღაცა ზიმბაბვის ტომის სიმღერა არის, მაგრამ ვახ რა კარგი შესახვევი არის, აი იმ ადგილს ველოდები ხოლმე და შეიძლება სიმღერაც არ მომწონდეს, სიმღერაში ისე ერთი ადგილი მომწონს და რომ მომწონს, აი მაგას არაფერი არ შემიძლია რომ გავუკეთო. ამიტომ ეს არის ესეთი გზა, სადაც მე ამ გზაზე თავიდანვე ვივიწყებ ყველაფერს, თუ კი რამე გარე სოციუმიდან მოვიდა და მერე უკვე რაღაცა მიგნებებს როცა დავაგროვებ, მერე ისევ შევდივარ ამ სოციუმში და ვამბობ რომ უი კაცო ცხვირი გავს, უი რაღაცა გავს, უი ეს მომწონს, ეს არ მომწონს, მარჯვნივ გავუხიოთ, მარცხნივ გავუხიოთ და კრიტერიუმი იმისა მარჯვნივ გავუხოთ, მარცხნივ გავუხო რა არის? ჩემივე თავი, რომელიც აღმოვაჩინა რომ ესეთი ვარ. ანუ მე ვიტყვი რომ მე არ შემიძლია რომ ვიყო კაპიტალისტი, არ შემიძლია ვიყო სოციალისტი, მე არ შემიძლია ეხლა ვიყო მწვანე და უნდა ვიყო ლურჯი და ასე შემდეგ. ანუ რატო? იმიტომ რომ აღმოვაჩინე რომ ლურჯი ვარ. ან ტიტელი ვარ, ან კობლებიანი ვარ. ხდებით? ანუ ეს არის ჯერ არის მცდელობა ვიპოვო რანაირი ვარ და ამ პროცესში საერთოდ სოციალიზაცია არ მაინტერესებს და მე უბრალოდ არის შეხვედრა ისევე
და ამ შეხვედრის დროს არის გამოყოფა იმისი, რომ მგონი გავს, აი როგორც არაჩვეულებრივ გამოფენაშილო, ხო? აი ეს მომენტი. ხო, ანუ სოციალიზაცია არის ეს უბრალოდ საზოგადოებრივი როლების ათვისების პროცესი, ეს კიდე ასე ვთქვათ, აი ეს არის ჩახსნის პროცესი, ასე იწყება ეს პროცესი, რომ საზოგადოებამ თუ რაღაცა როლი მომანიჭა, მათ შორის როგორც მამაკაცი, როგორც საბურთალოელი, როგორც შენ ეს უნდა ქნა და ასე შემდეგ, ყველაფერს ჩავიხსნი, ცნობიერად. ნუ მინიმუმ მე იმას კი არ ვამბობ, რომ ჩავიხსნი და რომ გარეთ რო გავალ ქუჩაში, ესე იგი არ შევასრულებ ჩემს რაღაცა ვალდებ. არა, ჩემს ფანტაზიაში, ჩემს აზროვნებაში ჩავხსნი, რომ იქ ზონა დავტოვო, რომ იქ ვიპოვო ჩემი თავი მართლა რა ვარ. და იმას დავაშენებ მე როგორ ჩემს კმედელს. როდის თქება ეს კითხვები რატომ? აუ ვისთვის როგორ? ვიღაცისთვის ძალიან ადრე, ვიღაცისთვის ძალიან გვიან. ვიღაცისთვის ერთად. და ცალსახად ვიღაცისთვის არ დგება. მე ალბათ უნდა ვთქვა, ეხა ცოტათი სტიკრილატე ფრაზა, რომ იმას მაინც მოუწევს და რომელიღაცა ინკარნაციაში თუ რაღაცაში იმას. რატო? იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ, ეხა ესე იგი თუ შემეცნების ერთი გემრიელი ის რა არის, ვიტამინი. მე არ ვეძებ ვიყო სწორი. მე არ ვეძებ იმას, რომ ვიყო მოხდეს ამოთხეში. მე არ ვეძებ, რომ ანგელოზებმა და ღმერთებმა გამამართლონ. მე ვეძებ იმას, რომ ვიყო მართალი, საკუთარ თავთან. მე ვეძებ მარტო უტყუარ მდგომარეობას. და თუ რომელიმე ღმერთს არ მოსწონს ჩემი მართლური მდგომარეობა, მაშინ ის ღმერთი გასალახი ყოფილა. ამიტომ ნახეთ ხო, ესე იგი როგორ მომენტი არის, რომ აი მოწმენ ადამიანი იტყვის, რომ ვაიმე, აი ღმერთებმა რა გითხრეს, როგორ მოვიქცეთ, რა არის სწორი. აი ეს არის მათი გზა. მე ვამბობ, რომ მე ეგ არ მაინტერესებს. მე ჯერ ჩემს თავში მაინტერესებს ვიპოვო სად ვიტყუები. მე მაინტერესებს, რომ რანაირი ვიქნები, რო არ მოვიტყვილო და ის მდგომარეობა, ბუნებრივად სრულყოფილი მდგომარეობა გამოვა და აქედან გამომდინარე, აი ამ პოზიციიდან ეხლა ვიტყვი, წამაკითხეთ აბა წმინდა წერილები და მე ვიტყვი, რომ გავიგე ხო იცი. აი მაგალითად რატომ ნებისმიერ რატომ არ უნდა მოკლა კაცი გავიგე? ისიც გავიგე, რომ არის მომენტები, როდესაც ეს კაცი უნდა მოკლოს, ცოდოში არ გეთვლება, არ ვიცი, ბრძოლის ველზე ხარ, შეიძლება ევთანაზიაზე ვილაპარაკოთ რაღაცა ნიუანსებზე, სადაც მაგრამ მე ვიტყვი, რომ გავიგე. ანუ კი არ მჯერა, კი არ მწამს, არამედ გავიგე. ამიტომ ეს არის შემეცნების გზა. და არის ანუ საზოგადოებაში და ჩვენს აღზრდის კულტურაში ეს თვითშემეცნების ერთგვარი სტიმულები წახალისებული. აი მე რასაც ვაკვირდები, აი ძირითადად უფრო შაბლონური რაღაცა ესეთი კონკრეტული მოდელების თავის მოხოვის მცდელობა თითქოს საზოგადოებაში. მე გეტყვით, რომ არც ერთ საზოგადოებას, არც ერთ კრებსითობას, კრებსითობაში ხულისღობა, ოჯახი, პარტია, ეზო, კლასი, რაც კიდათ ამ კრებსითობას არაინტერესებს, რომ თქვენ იყოთ ინდივიდი. იმიტომ რომ როგორც კი თქვენ ინდივიდი ხართ და აზროვნებთ მარტო ცალკე არაფრიდან გამომდინარე, ანუ თავისივე თქვენივე თავიდან გამომდინარე, თქვენ უკვე კრეჭაში უდგებით ამ კრეფსითობას. ამიტომ კრეფსითობისგან ნუელით რო დაგეხმარებათ ამ პროცესში. თავიდანვე გაემზადეთ, რომ თქვენ ვერ აგიტანთ ოჯახის წევრიც კი. მაგრამ აქ დგება ის დილემა, ჭეშმარიტება თუ ჩემი მეგობარი, ხო? აი პლატონი ჩემი მეგობარია. და ეს გადაწყვეტილება როცა მიიღებ, რომ მოიცე წამთ და კარგია, ძმა კარგია, мама, დედა, უბანი, ყველაფერი, საქართველოს კარგია, ყველაფერი კარგია, მაგრამ ჯერ მაცადეთ მე გავიგო ჩემ თავთან რა არის, ესე იგი, სწორი მდგომარეობა და მართლური მდგომარეობა, უტყუარი მდგომარეობა. ეს უკვე წმინდა. ეს ყველაფერი კარგია და ეს უკვე წმინდა არის, ხო? აი ამის მერე უკვე შეიძლება შემიძლია მე ვიპოვო მდგომარეობა, როდესაც ვიტყვი, რომ ჩემი ოჯახის წევრი არ იყო მართალი. რა თქმა უნდა, შემიძლია, ხო? ანუ უკვე სისხლის ნათესაობას რაღაცა სულის ნათესაობით ჩავანაცვლებ. შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოს ყოველთვის არ იყო მართალი. რაღაცა კონტექსტში, რაღაცა მეზობელთან ან შინაურთან ან რაღაცა სახელმწიფო ხელისუფლება ვიღოთ მეზობელ. ანუ და რა არის საზომი, რითაც მე ვზომავ, რა არის კეთილი და ბოროტი? და საზომი არის საკუთარი თავი. აი ის მიგნებული რაღაცა წერტილი, რომელიც არის უტყუარობა. ნუ ახლა ამას სინდის დავარქმევ თუ რას დავარქმევ? სრულებით, აი სახელი არ აქვს, არ არის მნიშვნელოვანი. მთავარი არის ის, რომ მე ვხდები თავად საზომი. ეს ანთროპოს მეტრონ რაღაცა ბერძნული, რომელიც ამბობს, რომ მე ვარ საზომი. აი თუ მგავს ლამაზია, ხო, პარადოქსალურია, ხო, ეს ამაზე ეგოისტური რა უნდა მეთქვა, მაგრამ როდესაც მე ვამბობ, რომ თუ მგავს ლამაზია, ეს არ გულისხმობს, რომ ჩემს ეგოს გავს. ეს გულისხმობს, რომ ჩემში, რომ ჩემზე მეტია, იმას გავს და მე უკვე მაჟრიალებს. და აი ხარო დაუბრუნდეთ და იქ რო თქვა, რომ რატომ მომეწონა ის სიმღერა? ბიჭო, მგავს და იმით.
აი ეს არის სტრუქტურა. მე მიყვარს ეს გზა, იმიტომ რომ ამ გზაზე მტერი არ აკავს. ეს გზა არავის არ ემტრობა თავისთავად, ხო? ეს გზა მარტოობის გზა არის, გამოკეტილ მდგომარეობაში უტყუარობის მიგნების გზა არის და ყველაზე პატიოსანი გზა არის მე რომ მკითხოს კაცმა. იმიტომ რომ მე რომ მითხრათ რომ მოდი ეხლავე თქვი ანდრო რომელი კრებსითი ორგანიზაციის წევრი ხარ შენ გეტყვი რომ შეუძლებელია ყველაფერი აი სურო წმინდანების გუნდი მომიყვანო მე ვიტყვი რომ მე მაგათ კოლექტივში არ შევა. იმიტომ რომ კოლექტივში შესვლა არის თავისთავად პრობლემა ჩემთვის. ესე იგი აი ეს მიგნება. საკუთარი მეს აღმოჩენა ან შენი პასუხების აღმოჩენა. არის სულ კონფლიქტი, ყოველთვის კონფლიქტის ფონზეა რაღაცა გაგები, თან დაპირისპირების ფონზეა თუ ეს ამ მიგნებებს მაინც აქვს საზოგადოებაში ერთგვარი მისამართები, სადაც აი ამ მიგნებებს ელოდებიან და შენს მიგნებებს გარკვეულწილად აი სხვანაირად მიიღებს რაღაცა ჯგუფი, აი რაღაცა ეს თქვენსავე კითხვაში კარგი მარცვალი არის, ნახეთ, მე დაგეთანხმებით კითხვის პირველ ნაწილში, რომ ეს არის კონფლიქტი. მაგრამ ეს არის კონფლიქტი არა იმ განზრახვით, რომ მოდით მე ჩემს მტერში მაინც საერთოს ვიპოვი. მე თავიდანვე სწორი განზრახვა მაქვს. სწორი რა, მე კეთილი განზრახვა მაქვს იმაში, რომ მე ბრძოლისთვის კი არ მინდა რომ მოვიგო და დავჩაგრო და აი მე ვიგავიყო მოგებული და შენ იყო წაგებული. არა, მე ჯერ მაინტერესებს მე რანაირი ვარ და მე უკვე პარადოქსი არის ის, რომ მტერსაც რო უსმენ იმასაც ვგებულობ და თუ ვგებულობ ის უკვე მტერი აღარ არის. ამიტომ მე გაგებისთვის ვაკეთებ ამას. თუ კი ესე იგი მაშინ გამოდის რომ ჩემი მტერი მარტო დარჩა ის, ვისაც უბრალოდ უნდა მტრობა. აი უბრალოდ ახირებული მდგომარეობა აქვს რომ ვერ მიტანს. თორემ მან თუ გამიგო მე შეუძლებელი, იმიტომ რომ რატო? იმიტომ რომ მე ზრახვა არ მაქვს მტრობის. მე მაქვს ზრახვა მარტო საკუთარი გაგების და თვითშემეცნების მთელი სილამაზე მდგომარეობს იმაში რომ ორი ადამიანი რომ დაშორდნენ ერთმანეთს, ერთი რომ იყოს სადღაც პერუში და მეორე რომ იყოს რავის მე ტიანშანის მთებზე, ასე ნული კონტაქტი რო ქონდეს და ორმა ადამიანმა თავის თავში რო ღრმად ჩაიხედონ, ისინი დაინახავენ ერთ ეგივეს. აი ეს როგორ არ ვთქვათ რო არის არ არის ლამაზი. ანუ აქ ჩვენ იმაზე კი არ ვსაუბრობთ რომ მე ვარ თავისუფალი და მე ჩემი თავისუფლებიდან გამომდინარე სამყაროს ხედავ ასე, შენ ხედავ ისე და მოდი ნუვეჩხუებთ და ტოლერანტულობის ნიადაგზე შევთანხმდეთ როგორ ვიცხოვროთ რომ რაღაცა კედელი ავაშენოთ. არა, კიდე უფრო ღრმა რაღაცა არის. მე ვამბობ სრული თავისუფლება რომ მოგცე. ოღონდ შენს ეგოს ეგო რო გაიძრო და რო დახვიდე მართლა იმ ცენტრალურ წერტილზე რომელსაც არაფერი არ აქვს საქმე ჩემსავე ეგოსთან, ჩემსავე ქართველობასთან, ჩემსავე ბიჭობასთან, ჩემსავე რაღაცა წარმომავლობასთან და სოციუმთან, აი ის უშინაგანესი წერტილი იმდენად სუფთაა და იმდენად მართალია, რომ აი ორი ასეთი ადამიანი თავისუფლად განთავისუფლებულ ადამიანებს შორის სხვაობა არ არის, რატო? იმიტომ რომ სიმართლე არის ერთი. და ესე იგი შინაგანი ჩაღრმავება ეს მაინც ლოგიკური მსჯელობის პროცესია. თუ ისეთი სულიერი, ასე ვთქვათ, მიგნებების, არაუდებების და დაშვებების ერთგვარი პროცესი, რომელმაც შეიძლება მიიყვანოს ფრიად არალოგიკურ რაღაცა დასკვნებამდე, მაგრამ მაინც შენებური ინტერპრეტაციამდე. ამ ორ შინაგან ჩაღრმავებას შორის რა სხვაობა? პარეხამ გაგცემთ ამაზე პასუხს ცოტათი დალაგებულად. ეს ჩემი სიტყვები არ არის, მაგრამ მე ვხედავ ამ სტრუქტურას და ვბედავ რომ გავიმეორო ესა. როგორც წესი არ მოყავს ხო სიტყვებით ლაპარაკი, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში ვიტყვი. აი ამ ცენტრალურ წერტილს სამი კარები აქვს. სამი კარებიდან შეგვიძლია რომ მივიდეთ. ერთ-ერთი არის სხვათშორის ლოგიკა. და ლოგიკა შეიძლება იყოს გზა. მე შემიძლია ლოგიკურად დავიწყო ჩემი თავის საწინააღმდეგოდ ფიქრების დაშვება, რომ და რო დაუბადებულიყავი არა საქართველოსში და რო დაუბადებულიყავი რა აგერ მეზობელ თურქეთში, მაშინ ქრისტიანი ვიქნებოდი თუ მუსლიმი ვიქნებოდი? და რომ მყოლოდა ესეთი მშობელები კი არა, აი რაღაცა უფრო სხვანაირი, და რო არ მქონოდა კონტაქტი სიტყვაზე, აი მაგალითად იგივე მუსიკასთან, რანაირი ვიქნებოდი? ეს ლოგიკური პროვოცირება არის, ეს არის ჩემივე აზროვნების პროვოცირება, სადაც მე ვიწყებ ამ ნაბიჯებს უბრალოდ აი ჟონგლიორო ბაზრებით, რომ აი უცებ და რანდომულად დავაბრეხვე, რომ რა ვიცი მე мама რომ მყოლოდა რაღაცა კრიმინალი, რანაირი ვიქნებოდი? და შეიძლება გავიდე იმასე რომ გავუგო ადამიანს რომელიც გაიზარდა კრიმინალის ოჯახში და თითქოს და რაღაცა გავუგო. მოძალადესაც შემეძლია გავუგო. მეორე გზა ეს არის გულის გზა.
რომ ტვინი არ მაქვს ჩართული, მაგრამ აი გარეთ გასულ შეიძლება ხელოვნებაში ვიყო, შეიძლება მხატვარი, ფოტოგრაფი შეიძლება ვიყო, მუსიკა და აი გულის არხით მივხვდი, რომ აი ეს არ არის ნახტი. აი ვერა უხსნი ამას რატო, მაგრამ არ მიწევს გული აქეთკენ, ხო, ეს მეორე გზა. მესამე გზა შეიძლება იყოს ნებელობის გზა, რომელიც არის, რომ მე მაგალითად არ მიფიქრია არც ტვინით, არც გულით, მაგრამ მე ავდექი და პირდაპირ გმირულ ნაბიჯს ვდგავ, ომში მივდივარ და უბრძოლობ და იქ აღმოჩნდა, რომ მე აი ამ მდგომარეობაში ჩემი სურვილს გადავაბიჯე. და სიტყვაზე უჭირდა ჩემს გვერდით ვიღაცას და მე ჩემი გავიზრდე და ის გადავარჩინე და შეიძლება მეც კი დავშავდი ამის გამო, მაგრამ მე იმისი ფიქრის დროც არ მქონდა, რომ მკითხეს, ვახ, რა მაგარი კაცი ხარ, ეს გმირული აქტი როგორ გააკეთე, მე მეტყვი, რომ რა მე მეგონა რომ ყველა ამას გააკეთებდა. და ამ დროს მე ვახცევ იმ მაღალ ცნობიერებას და რომ მკითხოთ, რა გზით მივახცე, არც ლოგიკით, არც გულით, ნებელობით. ამიტომ ეს სამი გზა არის. ხა ვინ რომელ გზაზე არის, მაგის თულას არც ვიწყებ, იმიტომ რომ ეს არც არის საინტერესო, იმიტომ რომ რომელ გზაზედაც არ უნდა იყო, მაინც მოგიწევს, რომ ამ მეზობელს გავკო. რა თქმა უნდა, აქ არის ვიღაცა პროგრამისტები, რომლებიც ხელოვანებს ვერ უგებენ და რაში მჭირდება მუსიკა, მე მათემატიკა ვიცი, ხელოვანს ვკითხო, მათემატიკა რაში მჭირდება, სპორტსმენს რომ ვკითხო, არც ერთი არ მჭირდება, იმიტომ რომ ეს ნებელობის ადამიანი არის, ხვდებით ხო? მაგრამ სულ ყოფილიყო შვაში. მოდი ახლა აი ეს ეთქორე შინაგანი ჩაღმავება და დაპირისპირება თითქოს თემთან. განვიხილოთ ალუდა ქეთელაურის მაგალითად, მაგალითი, ხო? აა ანუ მისი დაპირისპირება თემთან. ეს ლოგიკური მსჯელობის შედეგია, ნებელობითი ასე თქვათ, გადაწყვეტილება თუ ემოციური ასე თქვათ. პროტესტი, რომ მის პიროვნებას რაღაცას აძალებენას, მას არ უნდა რომ გააკეთოს. და ამ პრინციპიდან გამომდინარე ის არაკეთებს იმას, ასე თემითხოს. მე ხა რა თქმა უნდა შეიძლება ჩემს სუბიექტურ აზრს ვიტყვი და ახლა ამ ინტერპრეტაციაში თავს ვერ დავდებ და ახლა ტექსტიც ახლა არ ამახსოვს, ახლა ბოლოჯერ როდის გადავიკითხე არ ამახსოვს, მაგრამ მე ასე ვხედავ. ალუდა აღმოჩნდება ისეთ სიტუაციაში, როდესაც ის მიდის იმისათვის, რომ ეს მუცალი, რომელიც მისი მოსისხლე მტერია თუ საზოგადოების მიერ განსაზღვრული მტერი არის, უცებ აღმოჩნდება, რომ კი არის მტერი თუ რაღაცა როგორც არის, მაგრამ პიროვნულად ის ვაშკაცი. და ეს ალბათ პირდაპირ ამას გრძნობს, ანუ აქ ლოგიკურად კი არ დაასკვნა, რომ ვაშკაცია, ნუ ფაქტის წინაშე აღმოჩნდა, რომ ის იქცევა ვაშკაცურად. და თუ ვაშკაცურად იქცევა, მაშინ როგორც ვაშკაცი ვაშკაც უკვე აქ ხდება ეს რაღაცა ქიმია და ამ ქიმიაში უკვე ზედმეტი არის თემი. მაგრამ აი აქ ალუდა უნდა მიიღოს გადაწყვეტილება. რა უფრო მნიშვნელოვანი არის სულის ნათესაობა თუ სისხლის ნათესაობა? და ალუდა ამბობს, რომ სულის ნათესაობა. რა თქმა უნდა, ამაზე თემი პასუხობს, რომ შენ თუ მაგ არჩევანს იღებ, მაშინ შენ არ დაგედგომება აქ. და ალუდა ამაზე ცნობიერად მიდის. და ალუდა კიდევ მესამე ეტაპში იმასაც ხედავს, რომ იცი რა არის, მე თემში არ დავბრუნდები, თემში ჩემი ადგილი არ არის, მაგრამ თემი როგორც ასეთი ინსტიტუტი უნდა იყოს. როგორც მინიმუმ, იმიტომ რომ მეორე გმირი დაიბადოს. და ეს არის კიდე უფრო ზეთხედში დანახული სტრუქტურა, რომ თემი საჭიროა. და მე მგონი ეს არის, რა ვიცი, აი ალბათ არ ვიცი, ასე მარტივად, ასე ლაკონურად ვაჟებშავებამ ასეთი დიდი მასშტაბის სურათი დადოს, ჩვენ მე მგონი კიდე ვერ ვაფასებთ ვაჟებშავებას. მაინც ესე იგი ეს ლოგიკური მსჯელობაა. ამ შეიძლება ეს უკვე ლოგიკა მერე უკვე ამის ახსნაში მოდის. აი უკვე თემთან უკვე დაპირისპირებაში იქ რაღაცა კომპლექსში და რაღაცა, მაგრამ პირველი იმპულსი არის დაფიქსირება იმ სულიერი ნათესაობის, როდესაც ვაშკაცი ხდება ვაშკაცი. და ეს ჩემი საზრით ეს უფრო გრძნობითი არხიდან შემოდის. მაგრამ ხო ხვდებით, ეს იმდანაც სწრაფად ხდება? აი ხო ხვდებით, რომ აი მე უცებ დავინახე რაღაცა, ეხლა აქაც რომ შემოვიდა რაღაცა, კაც მარიცის რა იქნება. ეხლა ეს ფრაზა ჩემთვის არის, გეტყვით, ჩემთვის ეს ფრაზა არის ბავშვური და მე შიგნით თვით შემეცნების იმითი, რა ქვია, პრაქტიკები თუ არ გასულ იმაზე, რომ შეუძლებელია ღმერთი არ იყოს ბავშვური. ანუ მე უკვე ამ ფრაზასთან მაქვს ბმა და მე არ ვიცი ეს ფრაზა ვინ მოიგონა, მაგრამ მე ვიცი, რომ ის ადამიანი ჩემთვის კარგი სამეგობრო იქნება. ხო, აი ხო მარტივი რაღაცა არის. მე ხო ეხლა ლოგიკურად არ მიმჯერე ამაზე, მაგრამ მე რო შევხედე, ეგრევე გამეღიმა, რომ ვა, ნახე რაღაცა ისა სოფლიო რო ქარდა, ასე კაც მარცეს რა იქნება. ქართულია რა. ხო, მაგრამ ეს მაგალითი ეხლა ალუდას მაგალითი, რა თქმა უნდა,
ძალიან ბევრი ესეთ შინაგან კონფლიქტებს ასახავს. ნებისმიერი მოაზროვნეს. შინაგან კონფლიქტებს ცალსახად ასახავს. ხო, ნებისმიერ. მაგის გარაშე აზროვნება არ ხდება. ალუ და სცენარი მოვლდება ჩვენს ცხოვრებაში. ცალსახად. ნებისმიერი მოაზროვნის და პატიოსანი მოაზროვნის შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს უპირისპირდება თემს და რაღაცა კონკრეტული პრინციპიდან გამომდინარე და აი აქ ეგეთახმები თავიდან ალბათ ხსნობიდან შემოდის ეს სტიმული, საიდან როგორ უნდა რეაგირდებოდა და შემდეგ მას ლოგიკური ახსნაც მოყვება. და ეხლა აქ როგორ უნდა მოვახდინოთ? Ну, алуда და თემი დაშორდნენ ერთმანეთს, მაგრამ შეიძლება ასე თქვა, რეზულტატამდე არ მივიდეთ ჩვენ, ხო? მაგალითად. როგორ უნდა მოხერხდეს ეს დაპირისპირება ისე, რომ თემი და კონკრეტულად ადამიანი, რომელიც ამ ბოქსი არის სამსვლელი, ინტეგრაციის და ასე თქვა ხარესში მაინც დარჩნენ ერთმანეთთან. ჩემი პასუხი მარტივი იქნება. 1-2 ალუდა უნდა იყოს მაშინ თემში. ვინც განაცხადებს და ვისი წონაც იქნება გადამწყვეტი, აქ წონებზე არის საუბარი, ხო? იმიტომ რომ ხა ჩვენ აი თუნდაც ესე შევხედოთ დემოკრატიულ საზოგადოებაში ქვეყანა საიტკენდი, სადაც უმრავლესობა გადაწყვეტავს. ეს უმრავლესობა შეიძლება არჩევნებზე ვიჭიჭინოთ, რომ გაყალბებულიყო რაღაცა, მაგრამ ნუ გასაგებია, რომ აქ რაღაცა მომენტი არის, სადაც წონა არის. თქვენ შეიძლება იყოთ უმცირესობაში და იყოთ მართალი თქვენ თავთან და შეიძლება მთელი სამყარო ცდებოდეს. ჯვარცმული ქრისტე მაგის სიმბოლოა, მეტი კაფერი არის. აბსოლუტურად ერთად. და ადამიანი ართმობდეს ამას, მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ ჯო თუ ჯვარცმული ქრისტეს სტრუქტურა უნდა გამეორდეს ყველგან, მაშინ ჯვარცმასაც აზრი არ აქვს. ჯვარცმას მარტო აქვს აზრი, მაშინ თუ კი რაღაცა მეტამორფოზა მოხდება და აქეთა მხარეს, ანუ ადამიანების მხარეს, ან სახელმწიფოს მხარეს, ან პროკურატორის მხარეს, უკვე ისეთი შეკნება დაიბადება, რომელიც იტყვის, რომ რას ვერჩით ამ კაცს. ხო? რეალურად ეს არის. ნუ თუ ამისკენ არ მიდის, აბა მაშინ გამოდის, რომ ნებისმიერ ახალ ლიტერაციაში რა მნიშვნელობა აქვს ქრისტეს გავაკრავთ ჯვარზე თუ ალუდას გავაგდებთ თემიდან. მაშინ ეს დაუსრულებლად გამოდის, რომ ეს სტრუქტურა უნდა მოხდეს. მაგრამ გეთანხობთ იმაში, უნდა დაგროვდეს თემში გმირი. და თუ არ გროვდება, აი ქრისტეს ისტორიას გავხსნათ, არისო ადამიანი. ერთადერთი რასაც თავაზობდნენ აღიარე რომ გიჟი ხარ. და მას თავაზობენ თუ კი შეიძლება. თუ თემში არ არის გმირი, მაშინ გმირს მოუწევს რომ შეეწიროს. სხვა გამოსავალს მე ვერ ხედავ. აი და იდეაში გმირს რო კითხოთ, გმირი გეტყვის რომ მე არ შემილია სხვანაირად. ქრისტე იმიტომ კი არ გაეკრა ჯვარზე, რომ ვინმესთვის რამე დაემტკიცებინა, ან რაღაცა ქრისტეს არც ჩამოყალიბები, არც პარტია, არც მწვანეთა მოძრაობა, მას არ უთქია რომ ბუნებას გაუფრთხილდით. იმა თქვა რომ მე სხვანაირად არ შემილია. აჰა. კი. და ეს არის ყველაზე ღვთაებრივი მდგომარეობა, იმიტომ რომ სხვანაირად არ შემილია ნიშნავს რომ მე ვარ განპირობებული არაფრით გარდა ჩემი თავისა, ანუ ვარ აბსოლუტი და აბსოლუტი უკვე ღმერთის დეფინიცია, ხვდებით? ანუ თუ ადამიანს შეუძლია თქვას რომ აი ეხლა გამახსენდა კაი კითხვა, სხვათშორის ძალიან ადრე 20 წლის წინ სწავლობდი საფრანგეთში და იქ არის ეგეთი საგანი მიყვარს ხათაშორის და დღემდე მოყოლებული კავკასიის უნივერსიტეტში ამას ვასწავლე. ეს არის ბიზნეს მოდელირება და ბიზნეს მოდელირება შეიძლება ერთ-ერთი თემა თამაშის თეორია. ძალიან წმინდა მათემატიკური ჯორნეშის თეორია არის და იქ არის თანამშრომლობის და კოოპერაცია თუ კონკურენცია, აი რომელი ჯობია და აი როგორ და იქ არის ესეთი მომენტი რომ თუ შეგნება მატულობს, მაშინ ადამიანები კოოპერაციაზე გადადიან, თუ არა და მტრობაში არიან და მოდი პირდაპირ ვთქვათ, თუ საზოგადოება არის მტრობაში, მაშინ მესამე ძალა არის მოგებული ყოველთვის. მესამე ძალა ყოველთვის ჩარჩოს იმას, რომ ესენი ახლა დაყოს და მე აჩხუბოს ერთმანეს და მე მოევლინოს ორივეს საქმის გამრჩევად, ხო? აი დაშალე და იბატონეს ელემენტი არის. კითხვა, დაშალე და იბატონე და როგორ ამ მატრიცით და როგორ უნდა გამოვიდეთ? გასაგებია, უკვე გასაგებია, რომ მაშინ უნდა მიხვიდე მტერთან და უნდა უთხარ, რომ გამარჯობა უკაცრავ, შეგვიძლია რომ დავილაპარაკოთ უბრალოდ? ხო, ეხა საქართველოს ისტორიაში ვწავდეთ, რომ რამდენი შანსი ქონდა, რომ ამტრები ვინც იყვნენ ბარიკადებზე და თუ ღრმა ისტორიაში წავდეთ, თუ თანამედროვე ისტორიაში წავდეთ, რომ ამათ რო დაელაპარაკებთ, მოხდებოდა ის რაც მოხდა? მაგრამ ვერ დაელაპარაკეს, იმიტომ რომ მე უკვე ბარიკადის აქეთა მხარესა ვარ, ხო? და რისი თქვა მინდა, რომ აი ამ სტრუქტურას რო ხედავ, შენ ამბობ, მე მაშინ უნდა გამოვიდე აქედან. მე ძალიან დიდი მასშტაბით უნდა შევხედო რაღაცას და როგორც მინიმუმ მე უნდა ვიყო მზად, რომ ვაღერო ხო არ მეშლება. ვაფშე აი კიდე რომ მოვედი და აი ესე რომ ვფიქრობ და ეს რომ დავიგინე და
სიუცე უნდა დავტოვოროს სხვანაირად შევხედო რაღაცას. მე არ ვამბობ რომ წინასწარ დავეთანხმო მტერს, ეგ სრული დებილობა არის. მაგრამ მე ვამბობ რომ მოდი ერთი მოусმინოთ რა იმასაც რა, იმიტომ რომ თუ კი ჩვენ და ჩვენ საიდან დავიწყეთ საუბარი, რომ ორი ადამიანი რომ დავტოვოთ მარტო, ოღონდ გულწრფელი ორი ადამიანი ზიმბაბვეში და მაპუტუში ორივე უგებენ ერთმანეთს. აბა მაშინ რა გქვია ჩვენ ბრეგვაძეებს ამის თანაუსაშუალო? ა თურმე გჭირს ის რომ ჩვენ უკვე წინასწარ სანამ ერთმანეთს მოусმინეთ, მანამდე ფიცი მივეცით ვიღაც ვიღაცებს, რომ აი რაც მაგრები ვართ, საბურთალოელები ვართ და ვაკელებს ვერ ვიტანთ და ავეწირებით ამ ჩვენს პირველ დაგინებულ რაღაცა პოსტულატს. თორე აღმოჩნდება რომ გავხსნათ ფარდები. ბიჭო, ეშმაკი მომიყვანე და იმასაც გაუგებ, თუკი ის ამყვა, თუკი ეშმაკმა გაიძრო ტანზე. მაშინ ეშმაკი მეტყვის რომ ბიჭო, მე აქ ბოროტებს ის კი არ მოვედი. მე საცტურად მოვედი. და საცტურად იცი რატომ მოვედი? დეგენერატი და ბრძენი რომ განვასხვაოთ ერთმანეთსაგან. და მე ვეტყვი რომ ბიჭო, საჭიროა ხო ის შენ? კაი კაცი ხარ შენ. თუ საქმეში გამოგდგე აგერ ვარ. იმიტომ რომ მე გავიგე ის მეტა სტრუქტურა რატომაც სატანა არის მივლინებით მოსულის დედამიწაზე. ხვდებით ხო ეს დღემდე? იმიტომ რომ მე ვაღიარე რომ ლექტორი რო ვიყავ მეც ვიყავ სატანა. იმიტომ რომ მე უნდა ნიშანი დამეწერა ბავშვისთვის. კეთილი ვარ, კეთილი კი არა, მოდი ახლა აგაძრობ სახეს, იმიტომ რომ თუ არ იცი, მაშინ ისე დაგიწერ სასეზღრობას და წრეზე იარე მე. ანუ ამ შემთხვევაში მე მაცდურიცა ვარ, ვინც გამოცდა შევიტანე და დამშელიცა ვარ. მაგრამ ამას ვაკეთებ იმიტომ რომ შენ განვითარდე. და თუ ამ კუთხით შეხედო, მაშინ შენ მიხვდები რომ მე შენსკენ ვარ და არა შენ საწინააღმდეგოდ. ხო? აი ეს არის მასშტაბური ხედვა, რომელიც თუ არ გაჩნდა, მაშინ ყოველთვის ქრისტე იქნება ჯვარცმული, ყოველთვის ალუდა იქნება გაგდებული. და ეს стереოტიპებზე რო ვისაუბროთ? стереოტიპებზე რა, ისეთ ასე თქვათ, მოდელებზე მშელობის, ქცევის თუ ასე შემდეგ. რომელიც თუნდაც ესეთი ალუდების და ქრისტეების შექმნელია, ანუ ადამიანი გმირების, რომელსაც შექმნეს რაღაცა ქცევის მოდელები, ანუ შეალობის მოდელები, მაგრამ ამ მოდელებში რომელშიც თავდაპირველად იყო ამბოხება, ეს მოდელები არ უშვებს სწორედ მოამბოხე ადამიანებს. აი ახლა აქ როგორ მოვიქცე? აი მაგალითად თუნდაც რელიგიასთან. მაგალითად დაპირისპირებული არ ვარ. ყველა რელიგია იბადება, იმიტომ რომ უპირისპირდება მანამდე არსებულს. კი ბატონო. და იმ კონკრეტულ კონტექსტში ის სწორია. უბრალოდ ამ რელიგიას მე სიკვდილის ბუზი დააждდება, თუკი დაიგინება რომ მარტო ეს გზა არის სწორი. და ესე იგინება რა ვქნათ? არა მარტო რელიგია, ასე დაიგინება ყველა დედამთილი რძლის წინაშე. რო ქვაბი უნდა იყოს ესე კაცო, რატო? იმიტომ რომ იმას ისტორიულად მოყვება რომ ისე სხვანაირად რო იყო, აი ეხა ესე ვარგა და ეხა ახალი ის რო შემოვიდა ოჯახში ეხა ბიჭმა რომ მოიყვანა ცოლი, ეხა ეს ქალი უნდა დავაძლოთ რომ ჩვენი ტრადიციები გააგრძელოს. აბა როგორ დაბრის ვიცავართ აქ? ამისთვის ვიბრძოლეთ რომ შენ ეხა მიცვალო ეს ტრადიცია? ხო, ან მაგალითად მარტივ რაღაცას ვიტყვით, ხო, ხედავთ თავისუფლებასაც შევეხებით, რომ ბიჭო, ტრადიციულ ოჯახში გავიდა ხა, არ ვიცი, ბიჭი თუ გოგო, გაიზარდა ხა ეს შვილი და გაყვა უცხოელს. ბიჭო, სადაა ტრადიცია? ესე იგი, თაობა იზრდება, რომელიც უკვე შეჯვარებული არის, უკვე ქართული მხარე უკვე გამოდის, რომ ნახევარია. ამისთვის ვიბრძოდით? და არ და იმასაც ვერიტყვი, რომ შენ არ წახვიდე. იმიტომ რომ მაშინ ერევი მის პიროვნულ თავისუფლებაში, ხო? და ეს რანერად გავაკეთოთ ახლა ის რომ ერთობის იმპულსი და თავისუფლების იმპულსი შევაჯვაროთ. ეს ერთობა და თავისუფლება ასე ყველაზე რთული შესაჯვარებელი. მე ხუმრობით ამბობ ხოლმე რომ ერთადერთი ვინც ეგ დააკავშირა გურულები არიან მეტი, იმიტომ რომ სიმღერაში აკავშირებენ, რომ ყველა თავისას ერეკება, მაგრამ ჯამში რაღაცა ერთობა გამოდის. აი რეალურად ეს სტრუქტურა ჩემთვის მართლა ის არის, რა ქვია, აღმაფრთოვანებელი არის, რომ შეუძლია თუ არა ორ ადამიანს სრულ თავისუფალ მდგომარეობაში დარჩეს და ამ დროს აღიქვავდეს ერთობას. აი ეგ არის ის ორი ცალცალკე აღებული ტიპი, რომელიც შეგნებიდან გადის ერთობაზე. თორე რა ადვილია, ნახეთ, აი ეხა გამიგებთ კარგად. რა ადვილია შეგნების გარეშე ყოველას დავაძალოთ, რომ იყოს ერთნაირი და მიიღებთ ჩრდილო კორეას სახეზე გვანან ერთმანეთს? და რა ადვილია, რომ ყველა ადამიანს უთხრა, რომ ერთობის იმპულსი საერთოდ არის საინტერესო, იყავი როგორიც ხარ, იყავი შე როგორიც გინდა, ყველაფერი მოსულა, ნუ თუ კი მეზობელს არ აწუხებ, და აი ატამან ჟენიცა დავა იგულავე დილამდე და შენ მიიღებ, რომ ეს ადამიანი თავისი ფეხით გადაიჭეხება უსკროლში, იმიტომ რომ შენ ხვდები, რომ ამ კატეგორიის თავისუფლებას არ მოაქვს შემეცნება. და
მოიცა, გამოდის რომ აქეთკენ მე მყავს ტრადიციონალისტი ხალხი, რომელიც გულზე ხელს იჯაჭგურებს და ამბობს რომ ენა მამულის არწმუნოება და რა ვიცი მე ღმერთები და LGBT და რაღაცეები, ესენი არიან რომ დავაიგულავენ. და ეს ვერ ხდება, რომ აქედან წამოსაღებია იმპულსი, რომ ჭეშმარიტება ერთია. და ეს ვერ ხდება, რომ აქედან წამოსაღებია იმპულსი, რომ ეს ჭეშმარიტება ჩემი თავისუფალი ნებით მისაგნებია. და ეს ვერ ბედავს თავისუფლებას. რელიგიური ადამიანი ვერ ბედავს ეჭვის შეტანას, რომ იქნება ქრისტე მატყუებს. ეს ბედავს. მაგრამ ეს სად ჩერდება, იცით? რაში მჭირდება ქრისტე? და მე ვამბობ, რომ აი ერთადერთი თვითშემეცნება, რომელიც ამბობს, რომ ჯო ესეც მე ვარ და ესეც მე ვარ. იმიტომ რომ მე ჩემს აზროვნებაში არც ერთი ნაბიჯი არ გადამიდგავს თუ ავტორიტეტის მიერ არ დავსვი კრიტიკული კითხვა, მაგრამ მე როდესაც ჩემს თავში ამას ამოვავლებ და მიგნების აქტს რო ვაკეთებ, მე ვამბობ, რომ სტოპ, მოიცა, ჭეშმარიტება რა თქმა უნდა არსებობს, ესეთია და ესეთი არ არის. კათეტების კვადრატების ჯამი უდრის ჰიპოტენუზის კვადრატს. და შენ ვერ მეტყვი, რომ ვაიმე მე კიდე არ მინდა რომ უნდრიდეს. კეთო რა შევაძუნდა. ხო? ხო. და ეს ცდუნება ამ დროს. ხვდებით? მაგალითად ერთ-ერთი კითხვას კიდე. სქესი რამდენია? და ვიღაცა კეთოს რა, აი, რამდენსაც I identify myself as. ხო. და მე კიდე კეთო რა, ბუჩერცემ თვაში არ არის საინტერესო შენ რას აკეთებ აიდენტიფიკაციას. შენი იდენტიფიკაცია, შენი სურვილია, მაშინ არ მაინტერესებს. ა შენი იდენტიფიკაცია არის ობიექტური მიგნება, რომელსაც სხვას დაადასტურებს, მაშინ მეცნიერება ყოფილა. ხვდებით? ამიტომ მე გეტყვით ეგეთ რაღაცას. თუ კი დედამიწის ზურგზე რამე კონფლიქტი მინახია, ეს არის კონფლიქტი ამაცა და ამაც შორის. რომ კონფლიქტის ერთი მხარე იძახის, რომ მე გეტყვი სწორი როგორ არის და მეორე იძახის, რომ მე მაქვს უფლება რომ არ დაგეთანხო. და თვით შემეცნების ერთ-ერთი ასე თქვათ მიგნება. სწორედ შეიძლება ისიც იყოს, რომ აი ეს ჭეშმარიტებები შეიძლება სუბიექტურია და არსებითად კამათი რომ მე და შენ შორის რომელი ვართ მართალი. უსაგნოა. არა. ესე იგი, ეგ რაც თქვენ თქვით, ეგ პოზიცია რომ სუბიექტურია და უსაგნო არის, ეგ არის აი ზუსტად არის ესეთი ლიბერტარიანული თეორია, რომელიც ამბობს, რომ ჭეშმარიტება არ არსებობს, ამიტომ რა უაზრობაა კამათი. ხო, პოსტმოდერნიზმი ასე ვთქვა. მე კიდე ვამბობ, რომ სტოპ. ჭეშმარიტება არსებობს და კამათს აქვს აზრი, ოღონდ მარტო იმ კამათს, როდესაც ორივე მხარეს უნდა მიაგნოს ჭეშმარიტებას. და ეს სულ სხვა მოდელი არის. სულ სხვა მოდელი არის. და ჭეშმარიტება ლოგიკური ასე ვთქვათ კონსტრუქცია. ეს არის ნახეთ ფაქტობრივი კონსტრუქცია. ნახეთ ეს ლოგიკურათაც შეიძლება იყოს, იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩვენ ამას შეიძლება ვერ მოვკრათ თვალი, იმიტომ რომ თქვენ თუ ამბობთ თქვენს თავზე რომ რა ვიცი სიტყვაზე ვლაპარაკობ რა, ჭიანჭველა გაუჭყლიტე და გამიტყდა. და მე ვამბობ რომ რა ჭიანჭველა, კაცო ჭიანჭველებს ვრისავთე კი არა ბუზის აკლოვე მაქვს არ თავზე ბუ. მაგრამ მე თუ რაღაცის მერე ავდექი და მეც მოვედი სრულიად სუბიექტურად თქვენთან და ბიჭო მეც გავჭყიდე ჭანჭველა და აუ როგორ მესმის აი ანუ ვერასოდეს ვერ გიგებდით რატო თქვით რომ ჭანჭველა გავჭყიდე და გამიწყდა და ეხა მივხვდი რომ მეც გამიწყდა ანუ თითქოს დანახეთ ორი სუბიექტური კონსტრუქტით მოვედით არც ერთი კანონი არ გვეუბნება რომ ჩვენ დამნაშავეები ვართ იმიტომ რომ როგორ ჭანჭველა არის ამიტომაც მაგრამ ჩვენ საკუთარ თავთან მივხვდით რომ არ უნდა გვექნა და ამაში ჩამოვართვით ხელი და მაშინ ეხა უკვე შემოვა ფილოსოფიური კუთხით. და ობიექტურობა რა არის? თუ ობიექტურობა არის რაღაცა მოვლენა, რომელსაც ორი დამოუკიდებელი თავისუფალი დამკვირვებელი ამას აღიქვას და აღქმები არის ერთნაირი, მაშინ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ობიექტურია. ჭიქა თქვენთვის, ჩემთვისაც ჭიქა, ყოფილა ეს ჭიქა. ეხა თქვენ თუ იტყვით, რომ რომელიღაცა განზომილებაში აქ ჭიქა არსებობს, გავიგე, მაგრამ მე მაგ განზომილებიდან ვერ უყურებ. რა განზომილებიდანაც უყურებ ეს ჭიქა, იმიტომ რომ ეს ჭიქა ეხა რომ გამოვასწრებო თქვენ და მე დაიჭერთ ამ ჭიქას. ხო. ანუ ობიექტურია. ესე იგი, ის გძნობა, რომ ჭანჭველა არ უნდა გაგვესრისა, ან ფილმიდან რომ გამოვალთ და აი მე და თქვენ რომ შევხვდებით, უკვე გამოვდის ხალხი ფილმიდან და უკვე ნაკაჩი და უი დაგინახავ და მოგესალმებით და მე მივხვდები, რომ თქვენს თვალებზე ცრემლია. იმიტომ იქ რაღაცა მოხდა იმ ფილმში ისეთი, რომ თქვენ აგიცრემდა თვალ და ამ დროს მეც ვწირი ვარ და მე მივხვდები, რომ აუ ჯიგარი ხარ. აი ცრემლი მოგივიდა ხო იმაზე? მე ვასები. აი ეს ბმა საიდან მოვიდა? ჩვენ ხო არ შევთანხმებულ ვართ იმაზე, ხო? ანუ ხვდებით ხო როგორ რა მოდელს გთავაზობთ მე, რომ
ჩვენი თავისუფლებებში კი არ დავტოვოთ ჭეშმარიტების დეფინიცია, რომ მე როგორც მინდა და შე როგორც გინდა. არ, კიდე ერთი საფეხურით წავიდეთ თქვენ. გავიძროთ ჩვენი ეგოები და იქ აღმოჩნდება, რომ აუ იქ მართლა ეგრე არის. ხო, აი ეს არის რაც ჩემს წარმოსახვაში აკლია ლიბერტარიანიზმს. ამიტომ თუ აქეთკენ ტრადიციონალისტს ავიღებ და აქეთკენ ლიბერტარიანს ავიღებ, მე ვიტყვი რომ ლიბერტარიანისტები ტრადიციონალისტებთან შედარებით ერთი საფეხურით უფრო მაღლა არიან, იმიტომ რომ ესენი ქემაინს გამოვიდნენ ავტორიტეტის მონობიდან. მაგრამ ამ ლიბერტარიანებმა რის ხარზე გააკეთეს იცის თავისუფლების ნაბიჯი იმისკენ, რომ პიპინიასაც აგინეს. პიპინი ამ შემთხვევაში ობიექტურობა არის და ბიჭო, ობიექტურობას ვერ აგინებ, იმიტომ რომ მაშინ სულ რომ მოგაცილო ეს ხალხი და შენ რო დაქტო, შენებურად რომ მოაწყო დედამიწა, შენ თვითონვე წახვალ ამ დედამიწიდან. აი ეს არის რაც ამ ხალხს ცოტათი მე მგონია რომ არ ესმის. იმიტომ რომ თუ კი სულ ყველა არის თავისუფალი, მე ცუდ რამეს ვიტყვი. დაამთავრებ შიზოფრენიით. თუ კი სულ ყველა არის თავისუფალი, საზოგადოება რო წარმოვიდგინოთ. ანუ შენ ამ შემთხვევაში თავისუფლები კი ვართ, თავისუფალი მე ჩემს ეგოში ვარ, ჩემი ეგო მართლა თავისუფალი არის, მაგრამ სინდისებში ჩვენ ერთნი ვართ. აი თუ კი ვიტყვით, ნახეთ ბოროტება საიდან შემოდის. თუ კი მე ვიტყვი რომ შენი სინდისი გაქვს, მაგრამ და მე ჩემი სინდისი მაქვს და ამაში ვერასოდეს ვერ დავამთხოვით, მაშინ მე და თქვენ მოგვიწევს რომ აი აქ ამოვაშენოთ დიდისკელი კედელი. და მე არა მარტო მომიწევს, ესე კი არ ვიფიქრებ რომ ბიჭო, რას ვერჩოდი ამ კაცს, იქნება გამეგო მისთვის. არამედ მე ვიტყვი რომ ეგ არის საზიზღარი ადამიანი, მისი საერთოდ ხედვარი დებილობა, არც აზრი არ აქვს მის გაგებას და მე მარტო გადავრჩები თუ კი კედელს ამოვაშენებ. ეხლა აქ მოვა მეორე, მესამე, მეოთხე, მეხუთე და ხვდებით ეს კედლები და ბოლოს ვიქნები სრულ მარტოობაში. იმიტომ რომ მე საერთოდ ვარი მაქვს ნათქვამი რაიმე სახის ერთობის აღქმაზე. და ამ დროს მე ფილოსოფია, რომელსაც მე ვამბობ, არის პირიქით საწინააღმდეგო არის. მომიყვანით მტერი და იმ მტერსაც გავუგებ, თუ კი ის გულწრფელია. ისე ვიმეორებ, თუ გულწრფელი არ არის, აზრი არ აქვს. მაგრამ გულწრფელები ერთმანეთს უგებენ. ხო? და ლიბერტარიანებს არ აინტერესებს ეგ. ის იტყვის, რომ არა კაცო, ჩვენ ხო შევთანხმდით, რომ ობიექტურობა არ არსებობს. და მე მანდ ვამბობ, რომ არა, მე არ შევთანხმებულა. და თუ კი აი ძაღან კითხვას რომ სწორდი, თუ კი მთელი საზოგადოება წარმოვიდგინოთ, რომ თავისუფალია, ჰიპოთეზურად დავუშვათ, რომ ისეთი საზოგადოება გვაქვს, რომელშიც არის თითოეული ინდივიდი თვით შემეცნების ამ ხარისხში წასული, მაშინ ეს ობიექტურობის დადგენა მაინც იქნება ზუსტად იგივე ტრადიციული ერთობით. თუ ტრადიციული არ იქნება, სულ სხვა სახეს მიიღებს. ის როგორ რაღაცა იქნება, ცეთ აი ამისი მოდელიც მაქვს ნახე, ნუ ერთი წარმომცა და თქვი რომ ეს გურული სიმღერა რა მეკნა. სულ რომ გურიასაც და საქართველოს რო გავხდეთ, აი წარმოვიდეთ, აი მე ჯაზი მიყვარს რა და მე მაქვს ნანახი ჯაზ ფესტივალზე ორი დიდი მუსიკოსი გამოვიდა, სულ სხვა სტილით უკრავდნენ და ისე უსმენდნენ ერთმანეთს, რომ ამათმა დადეს რაღაცა ახალი. Ну, ай, ჩემს კუმირსაც გეტყვით რა, ჯონ მაკლაფლინი და ჰარი პრასად ჩაურასია. ეს ინდოელი, ეს მათემატიკოსი ჯაზმენი და ეს აი რამათ მისტიკოსი ინდოელი რა. და ესენი ერთად რო უკრავენ, აი სად წავიდე არ ვიცი, იმიტომ რომ მე ვამბობ, რომ აი კოსმიური ჩანაფიქრი ახსრულდა, რომ წესით ესენი ვერ უნდა იტანდნენ ერთმანეთს. ეს იმდენად განსხვავებული აზროვნება არის, ხო? და ამათმა მოძებნეს წერტილი, რომ ეს თავისი მელიზმებით ამ ჯაზო ჰარმონიებს დააკუდა. აი, რანაირად. ხო არ უნდა დამჯდარიყო ეს. მაგრამ თითქოს და ვიღაცა ძალებმა დედამიწა ისე გაყვეს შუაში ეს აღმოსავლეთ დასავლეთის ამბავს ვაპარაკობ, რომ სულ სხვანაირა წავიდნენ. ამათმა ჰარმონიაზე ვარითქოს. ხვდებით რა სიზოს ჰარმონია? ერთი გაბმული ბანი აქვს და მელიზმა აქვს. ამან კიდე ტემპერატურა თქო და მელიზმაზე ვარითქო. და ამ დროს დედა თურმე ძალიან დიდ რაღაც არკაში ესენი იყურებიან, რომ თურმე აი აქ ჟღერს ის, რაც გაჟრიალებს. და აი ეს მოდელი არის ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თავისუფალ მდგომარეობაში თუ დავტოვებ ადამიანებს და ერთ მარილს მოვაყრე აქეთან, ოღონდ გულწრფელები თუ იქნებიან, ანუ თუ თვითშემეცნებლები იქნებიან, მაშინ ესენი გაუგებ. თუ ესენი ჩაიხრჩნენ თავის ეგოში, მაშინ საბურთალოელი იტყვის, რომ არ მევასება არავინც, ვინც არ არის საბურთალოელი და ვაკელი იტყვის, რომ თქვენი სულ ყველასი დედაც, იმიტომ რომ მარ რაც მაგრები ვართ, ვაკელები ვართ და ამათ შორის იქნება კედელი და იქნება მარადიული გაუგებრობა. და საჭიროებს მოაზროვნე ადამიანისთვის, რომელიც თვითშემეცნებაში არის,
იმ გარემოს, რომ მის გარშემო იყვნენ ადამიანები, რომლებიც აი ამ სიღრმეში არ ჩადიან, ანუ ეს ასე თვით შემეცნების პროცესი გამოწვეულია იმით, რომ დანარჩენები აი ამ პროცესში არ შედიან. აი კითხვა, კი. იმიტომ რომ ჩემს წინ თუ არ არის პარადოქსი და პრობლემა, მე აზროვნების აქც არც ვიცხებ. ამიტომ პარადოქსი არის ის, რომ მე მადლიერი ვარ ყველა იმ დეგენერატის, ხო, რომელმაც მოიტანა აი ეს ომი ჩემს წინ. იმიტომ რომ არა ეს ომი, მე როგორც მოაზროვნე ვერ შევდგებოდი. აი პარადოქსი არის. აი სად იკარგება მტრის როგორც არსობის ხატი, იმიტომ რომ გამოცმტერი აღარ არსებობს. გამოდის რომ ყველაფერი რაც მისწავლია ტკივილის გავლით. ესე იგი, ვინც მე მატკინა, მე უნდა დავიარო ყველა და მადლობა უთხრა ყველას. ხდები და ამ გადმოსახედიდან 64-ში ვარ. ესე იგი, გმირების გასაჩენად აუცილებელი არის ფრიყვები. გმირის ეგ რაც თქვენ თქვით, ეგ არის თემიც უნდა იყოს. ხო. ანუ ალუდას უნდა იყოს ესეთ ადამიანს, რომელიც აღმოსავლეს ალუდას. ალუდა არ იბადება ცარიელ ადგილას. ალუდა იბადება იმიტომ, რომ ვიღაცა იქ ჭედავს. აი ტრადიციულად ჭედავს. ყველა აზროვნება რა არის? აზროვნება არის გავმიჯნო ფორმა შინაარსისაგან. და გავმიჯნო ფორმა, ესე იგი ვიღაცა უნდა იყოს, უბრალოდ რომ არ არის და მოიც ესეა, რატო აი ფორმაში ესეა და მორჩა. და შეხვდები რომ არა, შინაარსობრივად ის არის მართალი, იმიტომ რომ ის ვაშკაცია. და შენ რაღაცა ტრადიციას მისდევ. და ეს დაპირისპირება არის აუცილებელი. მე მეცაც გეტყვით. მე რო გამომკეტოთ ოთახში და რომ მითხრა ანდრო აჰა შენ ფული, აჰა შენ კაი ჰაერი, საჭმელი, სასმელი ყველაფერი გექნება და იცხოვრე ბედნიერად. აი ზღაპრის ბოლოებში რო არის. ხო. მე ვიტყვი რომ რანაირად ვიცხოვრო ბედნიერად, კაცო, პრობლემას არ მიტოვებ. და მე მომიწევს რომ გამოვიგონო ეს პრობლემა. ანუ მე უნდა დავიწყო რომ მოიცე კაცო, იქნება ისე, იქნება მეშლება, იქნება ისე. მე რაღაცა ჩირთიფირთი უნდა დავიწყო. იმიტომ რომ ამ ჩირთიფირთის ბოლოში ვადგენ რანაირი ვარ და შენ თუ ამას წამართმევ და მეტყვი რომ აი ეხლა ბედნიერი ხარ, იმიტომ რომ ბედნიერება ნიშნავს რომ შენ გარანტირებულია ყველაფერი და საფიქრალი არაფერზე არ აქვს. მე მეტყვი რომ ეგ ელაპარაკე მასლოს პირველ საფეხურზე რო ტიპი არის, იმას რო გონია რომ მარტო ბედნიერება არის გადარჩენა, მაგას ელაპარაკე და ჩემთვის ბედნიერება არის თვითრეალიზაცია. და ამიტომ თვითრეალიზაციაში მე იმას კი არ ვამობ, რომ მე მჭირდება მტერი. მე მარტივ რაღაცას გეტყვით. ესე იგი, აი ამასეთ ველაპარაკებოდი აზროვნების აკადემია არის ეგეთ და იქ ბიჭებს რო. ესე იგი, ორი კვირა წავედი და ვისვენებდი. ფეხი მოვიტეხე ოთახიდან არ გამოსულა ორი კვირა, რა. ორი კვირის თავზე კინახა მყმოილი დავიწყე. მე და ამ ბიჭებმა მე გამომიარეს ესე მე ზუგდიდში ქონდა ლექციები და გზაზე, ესე იგი, მე და ციხისძირიდან ზუგდიდამდე დავხოცეთ ერთმანეთი. Ну, რაღაცა თემებზე ხა, იქ ჩვენ არ გვიჭირს ეგ ამბავი. და მე ვიყავი უბედნიერესი ადამიანი, რომ შემხვდა კაცი, რომელიც მე წინააღმდეგება. და ჩაირთო აზროვნება. ორი კვირა გამორთულ მდგომარეობაში ვიყავი ლამის გამაფრინე. შენ გაიხარე, მე უთხარ. ხვდებით ხო? აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. აი თუმცა პოლიტიკურ იმაში ვეთქვი. საქართველოს რაც მე ჩემი თავი მახსოვს და რაც ისტორიულ პერსპექტივაზე სულ რაღაც ის მიჯნაზია, სულ გეოპოლიტიკური ტექტონიკები არის, ვერ გაგვირკვევია დასავლეთი, ჩრდილოეთი, აღმოსავლეთი, ვერაფერი ვერა, სულ არის ჯანდაბა და ოხრობა და გულში ფიქრობ, რა კარგი. იმიტომ რომ მე რო ეხლა ვიყო ისეთ ქვეყანაში, სადაც გარანტირებულია, მაგრამ კანადაში მოხდეთ ხო და პრეზიდენტი ვინ არის და არა ვინ არის შედაგარში. აბა რაზე ჭობთ მეთქი და აი ისო რაღაცა როდეოზეო და კანტრიო და სადავლიოთო და რაღაცები და აუ მეთქი რა. აბა თქვენა ყოფილი ხართ მეთქი. და ხო აი ეს არის რომ ვიღაცა თქვა რომ ბძენი ადამიანი თვითონ შეიქმნის ამ პრობლემას, ამ სააზროვნო პრობლემას. ამიტომ ჩვენ გარკვეულწილად მადლიერი უნდა ვიყოთ იმ ხალხის, ვინც არ ფიქრობს ჩვენნაირად. კი მართალი ხარ, გეთახმები აბსოლუტურად. და აი ამ ძიების პროცესში, აი ესე რომ დაუბრუნდეთ იმ თემას, აი ჯეშმარიტების მოძიების თემას. თუკი ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ სოციალურ სიბრტყეში არსებული რაღაცა კატეგორიების ჯეშმარიტებები არის რაღაცა კულტურული მოდელებით დადგენილი და უშვა ჯეშმარიტებები, რომელიც
იმიტომ არის რაღაცა ჭეშმარიტებები, რომ კაცობრიობას დაუშვათ ეს გამოცდილება, კაცობრიობამ დაუშვათ ამ მოდელებით რაღაცა კონკრეტულ რაღაც შედეგებს მიაგნო. მაგრამ ეს ობიექტურად მხოლოდ იმიტომაა ჭეშმარიტება, რომ ადამიანის გამოცდილება ამობს ამას, მაგრამ შეიძლება ეს არ იყოს ჭეშმარიტება. შეიძლება თუ არა, რომ აი ამ გაგებიდან, ანუ კაცობრიობის გამოცდილების გვერდიდან შეხედვის შემთხვევაში, დიაგნოზით იმას, რომ აი მე და შენ არაფერი არ მოგს საკამათო. თუ კითხვა სწორად გავიგე, თქვენ ამობთ ესეთ მოდელს, რომ მე და თქვენ რომ საკამათო არაფერი არ გვაქვს, დადგინდა იმითი რომ გავიზიარეთ სხვისი ამ შემთხვევაში კაცობრიობის გამოცდილება, ჩვენ კი არ მივედით, არამედ სხვისი გამოცდილება გავიზიარეთ. ესეც ვიცით რომ არის სოციალური გამოცდილების матриცის კულტურის შედეგი, ანუ მარქსიზმზე და მაგალითად კაპიტალიზმზე. მოდი თქვა ესე და დაალაგებულ ქვეყანაში, აი ეგეთი კამათი მქონია გერმანელ მეგობართან. გერმანია იმდენად დაალაგებული ქვეყანა არის, რომ რა კონფლიქტი არის საუბარი, სანამ შენ მოინდომებ კონფლიქტს, იქ უკვე პოლიცია გაჩნდება და მოაგვარებს ყველაფერს. და თვითონაც ხალხი ძალიან წესიერი ხალხი არის, ასე ვთქვათ რა, ანუ წესის ხალხი არის. როგორც ამ ბიჭმა მე მითხრა, ვინც წეს არ უღებს გერმანიაშიო, ისო ჩემი წინა, ჩემი მტერი არის, იმიტომ რომ წესი არის მოგონილი ჩემი და ჩემნაირების მიერო და მე ბიჭო მომთხარი, პაგაზარზე ქართული არ იყოს ალბათ. მაგრამ მე მაინც ვიტყოდი ეგეთ რაღაცას რა, რომ წესის გამო წესიერი ვიყო არ მინდა. მე მინდა რომ წესიერი ვიყო, იმიტომ რომ ეს წესი უნდა გავიგო. აი მე მიწევს კომპანიებში სიარული და ბიზნეს კუთხით მენეჯმენტის რაღაცა კონსულტაციები. აი მაგალითისთვის გეტყვით, ბევრი საფინანსო ორგანიზაცია იყენებს ეგრეთ წოდებულ სერვის პლუს. კოლ ცენტრში ადამიანმა იცის რა ენით ელაპარაკოს კლიენტს. ეს არის თითქოს და საყოველთაო წესი. მაგალითად რომ ადამიანს რო დაემშვიდობები, უნდა უთხრა რომ წარმატებულ საღამოს თუ რაღაცა დღეს გისურვებთ. გაბრაზებულ კაცსაც, იმიტომ რომ გაბრაზებული კაცი რო რეკავს დედას რო გაგინებს და იმას უნებს პოლიციანებში წარმატებულ საღამოს გისურვებო, ის საერთოდ გაგიჟდება. ანუ მე ვამბობ ეგეთ რაღაცას რომ წესი იმისთვის კი არ არის რომ ეს ბრმად აღასრულო. წესი უნდა გაიგო. ამიტომ გავიგე რას ნიშნავს? გავიგე ნიშნავს, რომ მე ცალკე კი არა ვარ და ისტორიული გამოცდილება თუ კოლექტივის გამოცდილება ცალკე კი არ არის, არა, მე შევედი, გაგების აქტი გავაკეთე და ახლა უკვე ვიზიარებ ამას. ანუ ის უკვე ჩემია. იქნება ეს გაგების აქტი ან ფილოსოფიური რაღაცა მიმდინარეობის, ან რაღაცა ქცევის მოდელის, არ ვიცი, აი მაგათაც ზღან იმიტომ მოყანე მაგალითი, რომ მაგათაც მარქსიზმზე და რაღაცა კაპიტალიზმზე საუბრობ და ჩვენ ორივე გავასნობიერეთ, აი წმინდა იმ გაგებით, რომ ეს არის კონსტრუქციები ორივე, ისტორიული გამოცდილები და გამომდინარე. შეიძლება და სულ სხვა კონსტრუქციამდე მივსულიყავით, სულ სხვანაირად რო ყოფილიყო ისტორია. და აქედან გამომდინარე მე შეიძლება მივედი იმ გაგებამდე, რომ ამ ორივე მოდელში რომელი უფრო სწორია და რომელი არ არის სწორი, შეიძლება ვიკამათოთ ისევ რაღაცა კონკრეტული ფაქტები და გამომდინარე ისტორი ფაქტები და გამომდინარე, მაგრამ წმინდა შეფასებითი კატეგორიით რომელი უფრო მორალურია თუ რომელი უფრო ზნეობრივია, აი ამაში საკამათოს არაფერი არ აქვს. სასახათმოყოფილო როგორც წესი ეგრეთ იქნება. იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება იგივე სოციალიზმზე და კაპიტალიზმზე ვთქვათ, რომ რა ვიცი, კაპიტალიზმმა მოიტანა მატერიალური კეთილდღეობა, კი, როდის მოიტანა? დანგრეულ ეკონომიკაში მოიტანა, კონკურენციის დროს მოიტანა. სამართლიან გარემოში კონკურენცია ძალიან კაი რაღაცა არის. აი პირდაპირ ესეც მასწავლეს კიდევაც და აი ამ პარალელს გეტყვით. თუ კი ოთახში არის 10 ადამიანი და გარეთო არისო უსასრულო რაოდენობის ბანანი და შენ ამ ხალხს ეთქვი რომ წადით ეხლა და თითოეულ ბანანში გიხდით ლარს, ეს ხალხი ჯერ მოიტანს ბანანს, მერე მიხვდება რომ რა თქმა უნდა წასვლა და მოტანა, შეიძლება რაღაცა ჯაჭვი თუ რაღაცა ავაგო რაღაცა ჩამოიყაროს და ან დაუფერთხო ჯოხი, რაღაცა ინსტრუმენტებს გამოვიგონებ რა, რომ არ ვიწვალო, ანუ უკვე ინოვაციას ჩავხდავ. ასე შემდეგ და უკვე კონკურენცია, უკვე ერთმანეთისგანაც დავაკოპირებ რაღაცები, შეიქმნება ვიღაცები, გაინაწილება ნამშრომას და ძალიან ეფექტურად დავკრიფავთ ამ ბანანებს. და ეს არის კაპიტალიზმი, რომ იუხილავი ხელი თვითონ მოაგვარებს ამას. შენ არ ჭირდება ჩარევა, დაგეგმარება, ხუწლედები და რაღაც ეგეთები. მაგრამ ეხა არის მეორე მომენტი. თუ კი იქ არის არა უსასრულო რაოდენობის ბანანი, არამედ სულ 3 ბანანი და აქ არის 10 კაცი, მაშინ სანამ 10 კაცი წავა 3 ბანანის მოსატანად, ისინი დაამტრევენ ფეხებს ერთმანეთს.
აქედან გამომდინარე, მაშინ უკვე განზოგადოება ვეღარ გავიკეთებია. ხვდებით? ან სპეც განზოგადოება უნდა გავაკეთოთ, რომ ესე იგი რამდენი ბანანი უნდა იყოს, რომ აქ სოციალური მოდელი იყოს სამართლიანი. იმიტომ რომ მაშინ გამოდის, რომ თუ კონკურენციაში მოიგებს ის, ვინც უფრო აგრესიულია, საერთოდ არ მინდა ეგეც საზოგადოებაში ყოფნა, იმიტომ რომ მე ბუნებით არა ვარ აგრესიული და მე თუ მაძალებ რო კეთილ დღეობისთვის ვიყო აგრესიული, მე გეტყვით რა აღწერე ახლა. აი მე აღწერეს 90-იან წლების საქართველოს. კი ბატონო. ვართ ერთ აზრზე მან და 90-იან წლების, ან უნდა ყოფილიყავი განგსტერი, ან უნდა ყოფილიყავი აფერისტი, გადამგდები რაღაც უბედურება, იმიტომ რომ წესი აღარ იყო წესი. Ну, მე მაშინ ხა ისეთ ასაკში ვიყავ, რომ პროგრამისტობა გადავწყვიტე და გამოკეთე კარები და ციგნები გადავშალე. მაგრამ უამრავი ადამიანი და ამიტომაც იმ თელ თაობას სუ ჩარაცხილი თაობა არის, იმიტომ რომ ამ დღეს რომ მოიკითხოთ ის ხალხი სად არის, მე გეტყვით რომ ან საფლავში არის, ან ზავანტყოფაში, ან პულტი უკავია ხელში და უყურებს ტელევიზორს დიდი და საღამო და ვერაფერ ქმედიც ვერ ქმნიან. უმრავლესობაზე მაგ საუბარი. კი ვიცი. ხო, ანუ მე საუბრობ იმაზე, რომ კარები სადაც არ უნდა შევაღო, მე მიკვირს, რომ წარმატებული ადამიანები ნახო ჩემი თაობის. აქ ამით მე ვთქვი ეგეთი რაღაცა, რომ და ეს რატომ მოხდა? იმიტომ რომ 90-იან წლებში სოციალიზმი წავიდა და კაპიტალიზმი მოვიდა და კაპიტალიზმმა რა მოიტანა საქართველოს? რა მოიტანა და მხედრიონი? ამ კონტექსში მაშინ ვთქვა, რომ დაუნგრევია მაშინ კაპიტალიზმი ყველაფერი. მაგრამ თუ კი ჩვენ დავდეგით იმ სიმაღლეს, რომ ვაх, ბიჭო, გავიგე. მაშინ გამოდის, რომ მარტო კაპიტალიზმის და მარტო სოციალიზმის შერკინება თვითონ ეს ყოფილა დებილური აქტი. მაშინ ჩვენ ვთქვა, რომ ამ კაპიტალიზმს უნდა მოყვეს მთელი წინაპირობები, სოციალიზმს უნდა მოყვეს მთელი წინაპირობები. თუ საზოგადოება იმხელა შეგნებული არის, რომ ამ საზოგადოებაში, მაგალითად, ხა სკანდინავიურ ქვეყანაში რო წახვიდეთ, ხალხი ლაპარაკობს ჩუმად. იმიტომ რომ უზდელობა თითქმა რომ შენ ხმამაღლა ლაპარაკობ. დედა მე ქართველი მიხვდი პირველად რომ თურმე ხმამაღლა ლაპარაკობ. იქ მიხვდი ამას, აბა აქ ვერ მიხვდებოდი. იმიტომ რომ იქ აღიქნება რომ შენ მოძალადე ხარ. და ეს ხალხი ბუნებრივად სოციალიზმში არის, იმიტომ რომ აქ ეს თანაბრობა კულტურის ნაწილი არის. ხვდებით? და შენ არ იქნები ეგეთი და წააგებ. იმიტომ რომ იქ უმრავლესობა ესეთი. ამიტომ მე რო ჩამაგდო ახლა შვედეთში, ნორვეგიაში, ფინეთში, მე ერთი წლის მერე რო დამიკაკუნოდა, აბა რაშები როგორ ახარო, მეკითხე რომ ამნაირი გავხდი. იმიტომ რომ წააგებს ხანაირად, რაციონალურად უაზროვნებ. ხო, ამიტომ სად მივედით, რომ ცალკე აღებული ვერ გვითქვია კაპიტალიზმი ჯობია თუ სოციალიზმი. ხო, და ის სწორედ მაგ მშელობაში კონკრეტული დასკვნები გამოვიტანეთ კონკრეტული შედეგებიდან. რა ესე მოხდა და ესე მოხდა. აი იქაც ახან მოვიტანეთ ნორვეგიის მაგალითი, იქაც რაღაცა კონკრეტული ფაქტი, რაღაცა კონკრეტული დასკვნები. შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოსთვის რა ჯობია დღეს. ხო. აინუ ეს ფაქტიდან გამომდინარე დედუქცია, განზოგადება, ხო? ან თუ ინდუქცია ალბათ უფრო. მაგრამ თუ კი ვასნობიერებთ, რომ აი ამ ინტელექტუალური პროცესის მიზეზ-შედეგობრივი კავშირები არის გამოწეული რაღაცა ისტორიული კონსტრუქციით და ზოგადად თუ კი გავალთ აქედან ჭეშმარიტება არ არსებობს. ეს უბრალოდ არც არსებობს. მე მაგაში გეთახვებით, იმიტომ რომ თქვენი თვით რომ ის სოციალური მოწყობა, რომელიც კონკრეტულად ამ არეაზე, გეოგრაფიულ არეაზე, ამ ეპოქაში არსებობს, ამას ჰქონდა ფორმულაში იყო 1026 არგუმენტი. ხო. და ახლა ამ 1026 არგუმენტს შენ ვერ გაიმეორებ ვერანაირად. მეცაც გეტყვით, ამ ქვეყანაში რო წახვიდეთ, მაგალითად იგივე გერმანიაში, თქვენ აღმოაჩენთ, რომ გერმანიაც არის და გერმანიაც ბადენ-ვიუტემბერგი და ესე იგი, რა ვიცი მე, რომელიღაცა ჩtildeოეთი რაღაც არის, საერთოდ არ გვას ერთანაც, იმიტომ რომ კულტურალური განსხვავება იქაც არის, იმიტომ რომ იქაც არ არის ერთნაირი 1600 არგუმენტი თავიდან ჩადებული. და მე გეტყვით, რომ აბსოლუტურად სწორი არის. ახლა ჩვენი საუბარი კიდე უფრო მაღალ რანგში გადავა. მაშინ ვთქვათ, რომ მაშინ იყოს ეს ცვალებად. მაგალითად, სოციალური მოწყობა იყოს ცვალებად. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ ვიცით სოციალური მოწყობა რა ეტაპებს გაივლის. დღეს რა ეტაპზე ვართ? აი ამ ეტაპზე ვართ. ოკეი, მაშინ შევეგუოთ ამას, რომ ამ ეტაპზე ვართ და ჩვენ წინასწარ გვეცოდინება, რომ რაღაცა მომენტში უკვე აღარ დაგჭირდება, რაღაც პოლიცია აღარ დაგჭირდება, სიტყვაზე ვაპარაკობ, შეგნება იქნება იმხელა და მერე გადავალთ ამ იმას. და მე წამოყვებით მაგაში, მე გეტყვით, რომ რა თქმა უნდა ეგრე არის. სხვა შეიძლება გაგიკვირდებათ, ეხლა თუ ისეთი ცუდი მაგალითი უნდა მოვიყვანო. ერთი ინტერვიუ ნახე, ამერიკელი ჟურნალისტი ეკითხება არაბ შეიხს. ეხლა არ მკითხოთ რომელი არაბი იყო და რომელი შეიხი რა, მაგრამ
სუბთა ამერიკული კითხვა. თქვენს ქვეყანაში ქალები ვერ ატარებენ მანქანას. ხო, ეს სუბთა ამერიკული ხედვა, რომ როგორ კაცო ქალის უფლება ირღვევათ რაღაცა. და ეს შეიხი პასუხობს, რომ კიო, ჩვენო ვიფიქრეთო მაღაზეო, რა თქმა უნდა გარდაუვალი არის ეგ პროცესიო, მაგრამ ჩვენ არ ჩქარობთ. ამ ამერიკელმა ვერ გაიგო, ასეც არ ჩქარობ. თუ აღიარებ, რომ ქალმა უნდა ატაროს მანქანა, და ხვალმე გამოუშვი ეს კანონი. არაო, ესო გამოიწესო კულტურალურ რაღაცა შოკებს. აი და მე ვიტყვი, ბიჭო, რა მაგარია ეს კაცი. იმიტომ რომ ესე არ არის, რომ შენ ჭეშმარიტება ადგა და ინექცირება გაუკეთო სოფელში სადღაც, იმიტომ რომ იქ თუ მზად ყოფნა ამისი არ არის, სულ რომ გაცხადებული ჭეშმარიტება პირდაპირ დააბრეხო, ისინი ვერც გადაყლაპავენ ამას. და შეიძლება ახალი კონფლიქტების საფუძველი იყოს, ხვდებით ხო? და ახლა ისევ გალუდას მაგ ასე თქო პრობლემა გვაქვს. იქ მოვიდა ჭეშმარიტება, მაგრამ იქნებ საზოგადოება მზად არის. და არც არის მზად. აი როგორ მოიქცეს უბრალოდ ადამიანი, რომელსაც აქ განსხვავებული აზრი და შეიძლება კონფლიქტი თემთან. ისევ მკითხო, იმ პასუხს გაქცევ. უნდა შეეწიროს. უნდა შეეწიროს. კი. და მაგაზე რაცაც მეც ვფიქრობ, მით უფრო ხვდები, რომ აი ეს ქრისტეს ისტორიაც იყო გარდაუვალი. სხვანაირად ვერ იქნებოდა. აი თქვენ რო წერდეთ სახარებას, როგორ დაამთავრებდით? ხო. უნდა დაამთავრდეს სწორედ დრამატული ასე. დაანცოდ რაღაცას მომი, ხო? ანუ ფაქტობრივად მე ამ სიტყვებით მე თვითონ გავაკარე ქრისტე ჯვარზე ეხლა ამ წამს. ეი, გარამ, ეს მის აბსოლუტურად მეს. ხო, იმიტომ რომ მე გარდაუვლობა დავინახე. და სხვათა შორის სახარებაში ესეც არის, ქრისტეს თითქოს და არ ვიცი ხა რანაირად უნდა მომეტრიალოს ენა, მაგრამ თითქოს რაღაცა სენტიმენტი მოზდის, ჯვარც მუსა, მამას ეხოწება, იქნება ამაცილო და თვითონ ვეხვდება, რომ ეს არის გარდაუვალი და აყოს, რომ იყოს ნებაში. აჰა. აი მე ხო არ ვიცი იქ რა მოხდა. ვიღაცა შეიძლება მეცნიერ მოდის და მითხოს, რომ ვაფშე ეგ ისტორია გამოგონილი არის. და მეკითხო, რომ ეგ ისტორია, ეგ ამბავი უკვე მოხდა ჩემში. აბსოლუტურად. აქედან გამომდინარე ობიექტური. კი. არის რამოდენიმე კარგი მოაზრონე, რომელსაც ვითვალისწინებ, მაგალითად, თუნდაც ბიბლიური ეპიზოდები, რომელსაც რა თქმა უნდა, ალბათ ობიექტურად დაფიქრდი, შეიძლება ესე არ მომხდა, მაგალითად, გამოსვლა და რაღაცა, მაშინ ხედავს მეტაფორას. მე სულ ესე უყურებ. ჩემთვის ახლა ადამიანი ისე აა ქვია ნეკნი ამოუღო და ევა გააკეთა, ეგ აბსოლუტურად მეტაფორული ენა არის. და ზუსტად აი აქ მე და შენ თახვდებით რომ მეტაფორული ენა, მაგრამ არის ზუსტად საზოგადოების რაღაცა ნაწილი, რომ მის ამას კონკრეტულად პირ და ბუკვალურად ეს მის და აი აქ არის ჩვენ და ისება უკვე. და ჩუმად კეთვით, იმიტომ რომ მეც ვიღავი ეგეთი. მეც მქონდა ეგეთი პერიოდი, როდესაც ფორმას და შინაარს ვერ ვანსხვავებდი ერთმანეთისგან, რანაირად მომიტრიალდეს ენა, მაგრამ მე მაგ ხალხის მესმის. მესმის იმდენად, რამდენადაც მეც ვიყავი ეგეთი. და ამ ხალხს მე ველოდები. მოდი, ანდრო, ჩვენი დისკუსიის ბოლოს, მხოლოდ რჩევა ახალგაზრდა ყმაწვილ ადამიანებს, როგორ მივიდნენ აი ამ შემეცნების თავის გზას. იმიტომ რომ ეს არ არის სკოლაში ვცდილობთ იდეური მასწავლებლები ამისკენ წავუყვანოთ, მაგრამ ეს არის ალბათ ამ ადამიანის პირადი შეგნებული, ასე ვთქვათ, უკვე გზა და გადაწყვეტილება. მე ესეთ რაღაცას ვიტყვი შესავალის სახით, რომ მე ბევრ ახალგაზრდასთან მიწევს კამათიც, ახსნაც, ბევრი ადამიანი მისმენს, ალბათ ჩემი მსმენელის დიდი ნაწილი ახალგაზრდები არიან. ამას ვაცნობიერებ და ამიტომ ეს თემა, რასაც ფაქტობრივად ახლა მთელი ჩვენი საუბრის განმავლობაში ჩვენ ხსნით, მე ვიცი რომ ეს არის მწვავე თემა არის რა. კი. და თქვენი მაყურებელი უკვე წარმომიდგენია, რომ უფრო ეს მხარე არის, ანუ ლიბერტარიანული მხარე არის და არა ტრადიციული მხარე არის. მე ამ ადამიანების გასაგონად ვიტყოდი ეს რაღაცას. რა არის, აი მერაბ მამარდაშვილის იმას მოვიდა. რა არის ის, რაც ვიცი გარდა იმისა, რაც ვიცი? ანუ კითხვა არის ესეთი, მე რომ მოვიცილო ყველაფერი, რაც გარე სამყაროდან მომეწება და მე მაგაში სრულად თანხდები ამ ადამიანებთან, რომ გარედან მოსაწებებელი მოსაცილებელი არის. ანუ მე საერთოდ არ ჩემთვის ტრადიცია არ არის ფასეულობა. ოკეი, არც ქართველობა, არც ქრისტიანობა, საერთოდ არანაირი ფასეულობა არ არის და რატომ? იმიტომ რომ მე მაინტერესებს ჩემი თავი ნულიდან. მაგრამ რასაც ვაგნებ მე იქ და მე ამაში სრული გულწრფელობით ვლაპარაკობ და არა იმიტომ რომ მე მინდა რომ აღმოვაჩინო რომ თურმე ქრისტიანი ვარ. ვთქვი, იმიტომ რომ შენ თუ წინასწარ იცი რომ ქრისტიანი ხარ, უნდა მოსო ხარ მაშინ. შენ უნდა თუ აზროვნებ, მაშინ უნდა თქვა რომ მე არაფერი არ ვარ და არაფრობიდან მარტო ვკვირდები ჩემს თავს და იქ დადგინდება რანაირი ვარ, როდესაც მე სულ გავიხდი ყველაფერს.
და იქი დრო სადაც მე გავიხადე ყველაფერი. აი იქ მივაგენი რომ ვარ რაღაცნაირი, ამას ვეძახი მე სინდის. და აი მერე უკვე ნიზლავს დავდებ, როგორც ბავშვობაში ამოდი ჯივაჭკაზე, რომ დაგენიზლავები, რომ შეუძლებელია ჩემ სინდის და შენ სინდის შორის იყოს განსხვავება. და ამაზე ვეპატიჟები ეშმაკებს. თუ ეშმაკიც თავის სინდის დამიდებს, აღმოჩნდება რომ მისი სინდისი და ჩემი სინდისი არ ერთია იგივე. აქ ახლა რელიგიური ადამიანები მოვლენ და მეწერა არა სინდისი, რაღაცა ეგ ისე მაინც სხვა არის და იქ რაღაცა ისე აქ საუბარი არის იმ უშინაგანეს ცნობიერების ცენტრზე. სინდისი შეიძლება ქართულად ცუდი სიტყვა არის, ცუდი რა არაზუსტი სიტყვა არის. აი ატმას უფრო გულისხმობ, არს უგულისხმობ, აი ჩემი არსი და შენი არსი. მერე უკვე რელიგიური ადამიანის მეთანხმება, ო, მასე ყველაფერი ღმერთია. ო, აი მაგაზე მაგ საუბარი. ვიპოვოთ ის ერთი, რაც არის საერთო მე და იმ ადამიანს შორის, რომელიცაც ვერ ვიტან და რომელიც ვერ მიტანს. მტრობის მიღმა ერთობა. იმიტომ რომ თუ ეს მტრობის მიღმა ერთობა არ არსებობს, მაშინ პირდაპირი კითხვა მაქვს, რატო ცხოვრობ? რო გაისწორო შენი? რა დებილობა არის? არ არსებობს სიამოვნება, რომლის მიღების წამის მერე არ იყოს სინანული ამ სიამოვნების მიღების. არსებობს ერთადერთი მარადიულობა და ერთადერთი მარადიული სიხარული და მარადიული სიამოვნება, რომ გაიგე, შემეცნების აქტი მოხდა. Всё, машин ეგ სულს გაქვს. და ვერავინ ვერ იტყვის, რომ გავიგე, მაგრამ ნეტა არ გამეკო. სულ რო ცუდი ამბავი გაიგო, თუ ის გაიგე, машин ის გიხარ, იმიტომ რომ შენ გაფართოვდი მაგდენ. ამიტომ შემეცნება არის ის თუნდაც ის ერთი წერტილი, როდესაც თუ ჩვენ გავუგეთ, ბიჭო რა მაგარია. ხო? და ამაში თუ ვეთანხმებით ერთმანეთს, მაშინ ამ ხალხს მოუნდა თქვა, მაშინ ობიექტურობა არსებობს. და ესენი უკვე ამ ხალხს მოუტრიალდებიან სხვანაირად და იტყვი რომ ა ბიჭო იცი რა არის, მე გავედი იმაზე რომ ობიექტურობა არსებობს და შენ რას ამბობ? შენ უფრო ამას გაგებით კი ვერ მიდიხარ, წმინდა წერილით მიდიხარ. ბიჭო, მაშინ ეხა ამ ხალხს მოუტრიალდები და იტყვი რასაც თქვენ კითხულობთ, ის გაიგეთ რა. ხო, კინო იმეორებთ, გაიგეთ. და გავიგე აქედან და გავიგე აქედან ერთმანეთს უგებენ. ამიტომ აი ეს იქნება ჩემი message. მე უბრალოდ მარტივად ვამოფეგეთ რაღაცას. მე ამას ვიწყებ ჩემი თავიდან. მე ვიწყებ ამას გამოკეტილ კარებში და იმ პარადოქსის წინაშე რომ ბიჭო, რატომ მომწონს ეს მუსიკა? რა ვიცი მე, მარილიანი ყველი არ მიყვარს და უმარილო მიყვარს და რატო? და რატო ვარ ესეთი და რატო? ანუ მე სარკეში ყურებით მინდა რომ გავიგო სამყარო. ეგ არის თუ შემეცნება. მადლობა ანდრო. ძალიან საინტერესო იყო და შთამაგონებელი ჩვენი დისკუსია. თქვენმა იმედი არ გამлахავენ ვიღაც ვიღაცა, იმიტომ რომ აქ ესე იგი წარე ლიბერტარიანები ბევრი მინახია, რომელიც მერე მესურიან ხოლმე ბომბებს, მაგრამ მე ვიცილებ ხოლმე ამ ბომბებს. არა, ყველა кай ხალხი. მადლობა. მეგობრებო, ეს გახდა ანდრო დგებუაძე. და მე გემშვიდობით, მოგყვირას ისევ შევხვდებით ერთმანეთს. ახლა მოდით.